მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ რუბრიკას წარმოგიდგენთ გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისი და შვედეთის მთავრობა და ჩვენ ვსაუბრობთ საზოგადოებისთვის ძალიან ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. დღეს შევარჩიეთ საკმაოდ სერიოზული თემა. არაერთი კვლევა აჩვენებს, რომ ერთი შვილის სკოლის შემთხვევაში ოჯახები უფრო უპირატესობას ანიჭებენ ბიჭებს ვიდრე გოგოებს. და ამას პრინციპში კვლევაც არ ჭირდება. ერთი შვილის შემთხვევაში. ერთი შვილი რომ ყავდეს, მირჩევნია ბიჭი მყავდეს, ვიდრე გოგო ამბობს საზოგადოების უდიდესი ნაწილი. გავიგე, გავიგე. და ამას პრინციპში დაკვირვებაც ჩვენ დაკვირვებითაც ჩანს. ეს მარტო საქართველოშია, არ არის საქართველოს პრობლემა. არა, საქართველოს პრობლემა ხო. საკმაოდ საზიანო რაღაცა ჩემი აზრით, მე ორი გოგოს мама ვარ და მე იმ ადამიანებს მეკუთვნები, თავარი ბავშვი იყოს ჯამთელი. და ჩემთვის მნიშვნელობა არც ერთ ცხოვრებს არც ერთ ეტაპზე. მაგალითად ორი კაცი ყავდა ბაგრატიონი мама და ბიძა და ორივეს ორ-ორი ქალიშვილი ყავდა და არასდროს არ გვიგურძნია რომ ნაკლებად უყვარდით ვიდრე შეიძლება. ხო, მეც რაღაცა ჩემი ცხოვრების არც ერთ ეტაპზე არ მახსენდება რომ დაუფიქრებულა რომ ნეტა ჩემი გოგები ბიჭები ყოფილიყვნენ. ზუსტად ისე მიყვარს როგორც ბიჭები რომ ყოფილიყვნენ. ორი შვილის შემთხვევაშიც კი და ესეც კვლევებითაც დასტურდება და ჩვენ დაკვირვებითაც მაინც უპირატესობა ბიჭებს მიენიჭებათ ხოლმე ვიდრე გოგოებს და დღეს უბრალოდ ამ თემაზე გვინდა რომ ვისაუბროთ და უფრო კონკრეტულად ფოკუსი დღევანდელი ჩვენი საუბრის არის მემკვიდრეობის განაწილება. როდესაც ან ქონების განაწილება, როდესაც ისიც ძირთადად უფრო კაცებისგან გადაიხრება ხოლმე ვიდრე ქალებისგან და ამ გვეყოლებიან სტუმრები საქართველოში უნდა ჩატარდეს კვლევა ამ საკითხზე, რომელიც გამოიკვლევს ადამიანების მოსაზრებებს და ზოგადად პრაქტიკებს, როგორ ნაწილდება ქონება. ჩატარებული არის ისე ადრე ამაზე კვლევა. წინასწარი მონაცემები არსებობს, უფრო ისეთი აი საჯარო მონაცემები საქსტატის და ასე შემდეგ ქონების ფლობის, სადაც შეგვიძლია რომ ამოიღო და შეხედო და დაინახო ძალიან ცხადად, რომ უფრო იხრება კაცებისგან ვიდრე ქალებისგან. თუმცა ეს არის ისეთი პირველი კვლევა, რომელიც მთლიანად თელ სურათ შეხედავს. თუმცა სანამ სტუმრებთან გადავალთ, ანიჯობავას სიუჟეტი ვნახოთ, მოდი, რომელმაც თბილისის ქუჩებში ადამიანები გამოკითხა და ძალიან მარტივი კითხვა დაუსვა, რას ფიქრობენ ისინი გენდერული ნიშნით. საინტერესო. როდესაც ქონების გაყოფას ეხება საქმე აპრიორი, ითვლება, რომ თელიქონება უნდა დაჩეს ვაჟს, ანუ მამაკაცს და ქალს არ ეკუთვნის არაფერი, იმიტომ რომ ითვლება, რომ ქალი მაჩნა გათხოვდეს, კაცმა უნდა წაიყვანოს და ისავსი მეუღლე მას მიხედავს და ამიტომ მას არ ჭირდება არანაირი ქონება ოჯახის მხრიდან, რომ თქვათ თუნდაც მზითვების სახით რომ გაყვეს, თქვათ და დავრჩეთ ისევ ამ დისკრიმინაციაში და როგორც ზითვი გავაყოთ, არა, ამ შემთხვევაშიც გენდერული ნიშნით ნაწილდება ეს მზითვიც და ქალს რაღაცა ის ოჯახური სიტყვაზე აი ჭურჭელი ან რაღაც მიყვება ასე რომ ვთქვათ ქონების სახით. ხო და რა თქმა უნდა გენდერულ დისკრიმინაციას აქვს საქმე და ეს უნდა შეიცვალოს. თანაფროთ უნდა განაწილდეს ქალსა და კაცს შორის. ეს გარჩემო ყოფილა შემთხვევა მსგავსის. კი. ყოფილა. და რას ფიქრობთ, რაღაც ტრადიცია ჩამოყალიბდა? იყო ჩამოყალიბებული და ხა იცვლება აზრი. ჩემი აზრით, შვილებმა ქონება უნდა გაიყოს თანაბრად. წინათ ალბათ უფრო პრიორიტეტი მამაკაცებს ჰქონდა. ამჟამად მე მგონი უფრო გადახრილია გათანაბრებისაკენ ქონებრივი გიშკაღო. Ну, რა თქმა უნდა, უსამართლოა. ვიტყოდი, რომ არაცივილურიც არის 21-ე საუკუნეში ცოტათი სირცხვილია. ამაზე ლაპარაკი რო გვიწევს და რა ვიცი, იმის ახსნაც უჭირდება დღეს თანამედროვე ადამიანს, რომ ყველა შვილი შვილიას ქესის განურჩევლად, ზუსტად იგივე, ანუ რაკლებად გიყვარდეს თითქოს, ზუსტად იგივე ჩემთვის, რომ შეიძლება რაღაცა ქონების თვალსაზრისით რომელიმეს ქესის გამო კონდეს ოპერატესობა. ესე იგი, გამოდის, რომ სიყვარულშიც შეიძლება გავარჩიოთ თუ ქონებაში ვარჩევთ, რა ვიცი. ჩემი ეს ძალიან ძველი იდეა არის უკვე. ზოგადად ანუ სისტემატიურად პატრიარქატში ვცხოვრობთ. შესაბამისად ინიციატივა არის, რომ სიტყვაზე უმეტესობა ქონება კაცთან გადავიდეს და ამ სისტემისთვის ბუნებრივი არის, მაგრამ არ ნიშნავს, რომ არის სამართლიანი. და ცოტა უფრო ანალიტიკურად უნდა შევხედოთ საზოგადოებად რა გადაწყვეტილებს ვაკეთებთ, იმიტომ რომ და საიდან გამომდინარეობს. Ну, არ უნდა იყოს, რადგან გენდერული ქვია, არ უნდა იყოს ვაჟი ეკუთვნის უფრო თუ ქალს. მე მგონი, ეს მე თავიდანვე არ მომწონდა, როდესაც თუნდაც მშობლები უტოვებდნენ იმას, გაისტუმრებდნენ დაუშვათ ქალიშვილს ერთი სპალნით და
დღემდე არის ამით უკმაყოფილება. მე პირადად არ მგონია ის უკმაყოფილება, მაგრამ ძალიან ბევრისგან გამიგია და დღესაც კი მიდის. ხოდა ამიტომ არ ვიმაჩნია სწორად, თანაბრად უნდა გაიღოს. ვფიქრობ, რომ სწორია, როცა ორივე მხარეს თანაბრად ხდება ქალსაც და კაცსაც. ანუ ამიტომ რომ კაცი არ უნდა იყოს პრიორიტეტი. მას გაშემოთ ყოფილი მსგავსი შემთხვევა. ამაშლა არასდროს ყოფილა. მსგავსი შემთხვევა, რომ ვიღაცა პრიორიტეტი ყოფილიყო, იმიტომ რომ ბიჭია. ყოველთვის თანაბარი ყოფილა, ჩემს გარშემო არასდროს ყოფილა მსგავსი შემთხვევა. უფრო წინსვლა გვაქვს, კი. უფრო მეტად დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, განხილვა, გენდერის თემა წამოიწია წინ და რაც ძალიან კარგია და პროგრესულია. კი, ხშირად არის სიტყვაზე უძრავი ქონების სახლის, რო სიტყვაზე რა ვიცი, ჩემ შვილს მე მივცემ რაღაც ერთ სახლს და ის ქალიშვილს არ უტოვებენ, იმიტომ რომ უბრალოდ შერჩენილი არის რა და არასამართლიანი არის. ყოველთვის ეგრე არის, ანუ მართლა ოღონ. თუნდაც როიციან, რომ აი გოგოს გავათხოვებ და პატრონს ჩავაბარებ და თვითონ მოუვლიან, ანუ არ უნდა იყოს ეგრე, რა პატრონის ჩაბარება, რომელიც საუკუნია 21 საუკუნეა, ხო? გოგოც ჩაოლაბრებად განვითარდება, ისწავლოს ყველაფერი, კი, მიაღწევს თავის, მაგრამ რატო არ უნდა დარჩეს მშობლებისგან რაღაცა? ძალიან საინტერესო პასუხები იყო. საიმედოც არა? კი, კი და ანის ძალიან დიდი მადლობა ამ გამოკითხვისთვის. აბსოლუტურად შემთხვევითობის პრინციპით იყვნენ ეს ადამიანების შერჩეულები, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა საზოგადოებრივი წრის და ძალიან კარგია, რომ ყველა ერთაზრზე არის. თუმცა, ხშირად გვემართება ხოლმე ჩვენ ეგრე მოსაზრება ერთ ხარეს გვაქვს, მაგრამ მე პრაქტიკაში ეს მოსაზრება სამწუხაროდ არ გადადის ხოლმე და ზუსტად ამიტომ გახდა საჭირო ამ კვლევის ჩატარება. და ასე ვისურვებდი რეგიონებში ჩატარებული კვლევაც საინტერესო, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავებულია. აი მე მგონი ეს საქართველოს მოიცავს, ხო? კი, ეს კვლევა სულაც საქართველოს მოიცავს და ჩვენ შევეცდებით, რომ დღეს ვისაუბროთ ზუსტად ამ კვლევაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები არიან გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის პროგრამის ოფიცერი მარიკა ქურდაძე და ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი დავით, რომლებიც იმუშავებენ ამ კვლევაზე და დღეს მოგვიყვებიან თუ რატო გახდა ამ კვლევის ჩატარება საჭირო და მოდი მე გადავინაცვლოთ იქეთ სტუმრებთან. მოგისმენთ, სიამოვნებით. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ნახეთ ალბათ ხო გამოკითხვა ადამიანთა უმეტესობა არა მარტო ამ გამოკითხვაში მგონია რომ ქვეყანაშიც ჩვეულებრივ საუბარში თანხდება რომ ქონება აბსოლუტურად თანაბრად უნდა განაწილდეს გენდერული ნიშნით, თუმცა პრაქტიკაში ესე არ არის ხოლმე და ამას გვაჩვენებს როგორც საუბარში თქვით სხვადასხვა მონაცემები. სად ვართ, რატო გახდა საჭირო ამ კვლევის ჩატარება? პირველი კითხვა ეს მექნება მარიკა. მირიან, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ დღეს დროს ვუთმობთ ამ თემაზე საუბარს და მე სანამ შემოვიდოდი მე და დათოს ვადევნოდი თვალს ამ სიუჟეტს და ვართ სასიამოვნოდ გაოცებულები რამდენად ჯანსაღი და კრიტიკული მიდგომა ამ მართლაც საზიანო პრაქტიკის მიმართ. თუმცა შენ სწორად აღნიშნე, რომ მეორე საკითხი ეს რამდენად აისახება უშუალოდ პრაქტიკაში და ჩვენ მონაცემები გვიჩვენებს, რომ სამწუხაროდ ქონების რეგისტრაციაში ეს აბსოლუტურად პირიქით ჩანს და ნამდვილად დისკრიმინაციული პრაქტიკაა ის, რომ სამწუხაროდ მემკვიდრეობის ქონებას უფრო მეტად ვაჟები იღებენ, მაშინ როცა ქალიშვილები ამ შემთხვევაში რჩებიან ყველანაირი რესურსის გარეშე, მათ უფრო ნაკლები აქვთ წვდომა იმ ქონებაზე. აი პროცენტზე შევიდეთ, ვისაუბროთ, რამდენი პროცენტი არის, ან რამდენად არათანაბარია ეს? განაწილება ზუსტად ეხლა ვუყურებთ. აი ამ კვლევის მიზანიც ეს არის, რომ ძალიან დეტალებში ჩავიდეთ, თუმცა პირველადი ტენდენცია, რაც პირველად მოკლევით ჩანს, არის რომ დარღვეულია ცალსახად ეს ბალანსი, რაც უნდა იყოს ქონების განაწილებისას. ხა კვლევის ჩატარების საჭიროება საიდან წამოვიდა? ხო, ძალიან მნიშვნელოვანია გადავხედოთ იმას, თუ რატო არსებობს პირველ რიგში ეს პრაქტიკა ქვეყანაში და ცალსახად ეგ ზოგიერთ ოჯახს თუ გადაავლებთ თვალში, ძალიან კარგად აღნიშნე დასაწყისში, რომ უპირატესობა მაინც უფრო ვაჟების მხრიდან არის, იმიტომ რომ ისინი განიხილებიან თავარ მემკვიდრეებად, ხანდაზმულობის ჟანს ზუსტად თავარ გარანტორებად, ფინანსურ მხარდამჭერებად და ამიტომ მშობლები ხშირ შემთხვევაში თვლიან, რომ ის ქონება, რომელიც მათ აქვთ, სწორედ ვაჟებს უნდა გადაეცათ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მასაც შევხედოთ, თუ ეს რა გავლენას ახდენს უკვე ქალების ცხოვრებაზე და ზუსტად აქედან გაჩნდა საჭიროება იმის, რომ შევხედოთ რეალურად რას ასახავს ეს პრაქტიკა. და ყველაზე პარადოქსული ამ ამბავში არის ის, რომ ჩვენი კანონმდებლობა საკმაოდ გენდერულად ნეიტრალურია. ჩვენ სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ორივე შულს, გოგოსაც და ბიჭს, აქვს თანაბარი წვდომა მემკვიდრეობაზე. სამწუხაროდ
ეს არ ითარგმნება პრაქტიკაში, იმიტომ რომ კულტურული ნორმა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ როგორც წესი, როდესაც მიდგება გადაწყვეტილების მიგებაზე საქმე, ყოველთვის უპირატესი არის ბიჭი ამ შემთხვევაში და ზუსტად აქედან გაჩნდა ამ კვლევის საჭიროებაც, რომ ზუსტად შევხედოთ რა პროცენტული მაჩვენებელია, როგორ არის ეს გავრცელებული და რა მიზეზები აქვს ამას უკან, რატომ იღებენ ადამიანები ესეთ გადაწყვეტილებას და ცხოვრების განმავლობაში უკვე რა ბარიერებს აწყდებიან ამის გამო ქალები. თუმცა აი უკაცავად რო ჩაგერიეთ, თუმცა აი თუ თქვათ საჩივარი შეიტანე და სასამართლოს მიმართე, ამ შემთხვევაში უკვე ვალდებულები არიან, ხო, რომ ეს ქონება გაიყოს. უბრალოდ ტრადიცია ამას არ ყარნახავს. ნამდვილად, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა ისიც, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც აქვთ ცნობიერება მაღალი, ქალებს რომ მათ შეუძლიათ მოითხოვონ ქონება, ხშირ შემთხვევაში ისინი ამ თავისუფლებას არ იყენებენ, იმიტომ რომ აქაც საზოგადოების დამოკიდებულება არის ძალიან მკაცრი, რომ აი ძმას ქონება წართვა მაგალითად, ხო? ამიტომ ისინი ხშირად სწორედ თავად აცხადებენ უარ საკუთარი წილის მიღებას. თუმცა მე გავეცანი ამ დოკუმენტს, რომ დაფუძნებითაც ეს კვლევა უნდა ჩატარდეს და ერთ-ერთი საინტერესო რაღაც დავინახე, რომ როდესაც საუბარი ეხება ბინებს მაგალითად, ქალები უფრო მეტ ბინას ფლობენ ვიდრე კაცები, ოღონდ განსხვავება ძალიან ცირე არის, დაახლოებით მე მგონი 5% იყო, მაგრამ როდესაც საუბარი არის თქვათ მიწაზე, ანი მიწაზე არსებულ ქონებაზე, იქ არის რადიკალურად განსხვავებული სურათი, კაცები ბევრად უფრო მეტ მსგავს ქონებას ფლობენ ვიდრე ქალები. დავით, აქვს ამას რაიმე ტიპის ახსნა, რატო არის ეს ქცევა ასეთი? პირველ რიგში დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მივესალმებ ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ამას ახსნა აქვს და რამდენიმე ფაქტორი იქნება მნიშვნელოვანი, რომ გამოვყოთ და ამას კვლევა უფრო უკეთ გვაჩვენებს, მაგრამ ამ ეტაპზე ზედაპირული დაკვირვებით შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ამხსნელი ფაქტორი, რომელიც ამ განსხვავებას შეიძლება იწოვდეს, არის განსხვავებული განაწილება ქალაქებში და სოფლად. ნუ შეგვიძლია ვარაუდი გამოვთქვათ იმის შესახებ, რომ ეს განაწილება უფრო არათანაბარია სოფლად, ვიდრე ქალაქში, რომელიც შეიძლება ბევრი ფაქტორით იყოს გამოწეული. ეს მხოლოდ ნორმებსა და ტრადიციებთან დაკავშირებული შეიძლება არ იყოს, მათ შორის ეკონომიკური ფაქტორების მნიშვნელოვანია, ეს საბინაო ბაზა რამდენად ლიკვიდურია, ესეც მნიშვნელოვანია და ასე შემდეგ. ანუ მთავარი ამხსნელი აქ შეიძლება იყოს სწორედ ეს ქალაქობრივი და სოფლის მაჩვენებელი. იქვე აქვე მინდა რომ იმ კითხვას უპასუხო, ის პროცენტებში განსხვავება რამდენი დიდია. პირველად მონაცემებს თუ შევხედავ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით ორჯერ მაღალია ალბათობა იმისა, რომ ქონებას მიიღებს მემკვიდრეობით კაცი ქალთან შედარებით. ანუ ქალები ძირითადად ქონებას იღებენ მას შემდგომ, რაც განქორწინდებიან მეუღლესთან ან გარდაიცვლება მათი მეუღლე და ამ ქონებას მიიღებენ ამის შემდგომ. მემკვიდრეობით ძირითადად კაცები იღებენ ქონებას და სტატისტიკური მონაცემებიდან სწორედ ასე ჩანს. ეს თქვენი აზრით, ლიზასაც ეკითხა ქონდა დასწრეში, რაღაცა ქართული ფენომენი არის თუ სხვა ქვეყნებშიც არსებობს და შესაბამისად რაღაცა ჩვენც იმ ქვეყნების რიგში ვართ? ზოგადად ეს ვაჟებისადმი უპირატესობის მინიჭება არ არის მხოლოდ ქართული ფენომენი და არის რაღაც ქვეყნების გარკვეული ჯგუფი, რომელსაც ეს ახასიათებს. ნუ ამ ქვეყნების რიგებში არის მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნები და განსაკუთრებით ძლიერად არის გამოხატული ეს ასეთი ტიპის ნორმა მათ შორის ჩვენს ეთნიკურ უმცირესობებშიც და საინტერესოა, რომ ისეთი ქვეყნებიც არსებობს, სადაც პირიქით ქალებისადმი უპირატესობის მინიჭების პრაქტიკაც არსებობს. ეს მაგალითად სლავური ქვეყნების ნაწილში, ხო, ნაწილში ასე ხდება, იქ პირიქით უხარიათ, როცა გოგო ეყოლებათ ბიჭთან შედარებით, იმიტომ რომ იქ ისე მიიჩნევა, რომ გოგო არის, გოგო უვლის პატრონი, მომვლელი მშობლის არის გოგო. ნუ ჩვენთან პირიქით არის და კიდევ რაღაც ქვეყნების ჯგუფში პირიქით არის. და ჩვენ ასევე ენაში გვაქვს სამწუხარო ძალიან ჩემი აზრით არასასიამოვნო სიტყვაც დამკვიდრებული გათხოვება, რომ თითქოს რაღაცა ის გადაეცი ვიღაცა სხვას და შენი პასუხისგებლობა მან დასრულდა და რაც მზითვები თუ რაღაცა გაატანე და ჩერაც. არა, გათხოვება თლად გაჩუქება, ხო არ არის მირიან? თლად პასუხისგებლობის მოხსნა აღსღერს ამ სიტყვაში. სხვათა შორის მირიან ძალიან საინტერესო. და ჩარევა პირაცხოვრებაში უკაცრავად. არა, უშოთ. მირიან ძალიან საინტერესო რაღაც აღნიშნე მზითვებთან დაკავშირებით, ხო? ძირითადად, როდესაც გადაწყვეტილებას იღებენ ხოლმე მშობლები, იქ ასეთი გასამართლებელი საბუთი აქვს ამ ყველაფერს, რომ თუ ქონებას არ იღებს, მაშინ მზითვს აძლევთ სანაცვლოდ, თუმცა ამას იგივე ეკონომიკური ღირებულება რაც საკურველი არ გააჩნია, იმიტომ რომ როგორც წესი ეს არის საყოფა ცხოვრება ნიშნავს. თუმცა აი დასაწყისში მარიკა შენ თქვი, რომ კანონმდებლობით თითქოს ყველაფერი მოგვარებული და დალაგებული არის, მაგრამ პრაქტიკაში ძალიან რთული გადასატანი არის ეს ყველაფერი, ხო? რით შეიძლება ეს კვლევა დაგვეხმაროს იმ მიმართულებით, რომ ადამიანების ყურებამდე მივიდეს ეს ინფორმაცია, რომ
მოდი პრაქტიკაშიც რაღაცა შევცვალოთ. Საინტერესო იქნება პირველ რიგში იმის გამოკვეთა, თუ რამდენად აქვთ ადამიანებს ინფორმაცია ამ კანონის შესახებ. ხო, იმიტომ რომ რეალურად ეს ძალიან კარგად არის მოწესრიგებული ჩვენი სამოქალაქო კოდექსით, თუმცა მეორეა რამდენად იციან მშობლებმა მის შესახებ და თუ იციან, რატომ მაინც იღებენ ამ გადაწყვეტილებას, ხო, აი რამდენად ძლიერია ეს ნორმა. და შემდეგ ეს დაგვეხმარება იმაში, რომ მიზანმიმართულად დავგეგმოთ უკვე ჩვენ ერთი ცნობიერების ასამაღლებელი კამპანიები იმის შესახებ, რომ გავაგებინოთ მოსახლეებს, რომ ეს კანონი გვაძლევს ჩვენ ამის შესაძლებლობას და მეორეს მხრივ ვიმუშაოთ ზუსტად ქალის როლის გაზრდაზე, იმ მხრივ, რომ მეტად გავაძლიეროთ ისინი ზუსტად რესურსებზე წვდომის მიცემით და ქონების განაწილებით. შეიძლება ჩვენ გვიყურებდნენ ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ, რომ კაი რა, რა მოხდა, არა უშავს. შეგვიძლია ამ ადამიანებს ვუთხრათ, აი კონკრეტული დამაზიანებელი რა არის, ამ კონკრეტულად უარყოფითი ფაქტორები რა შეიძლება იყოს, არა მარტო გოგოებისთვის, ან ოჯახებისთვის, არამედ მთლიანად ქვეყნისთვის, ქვეყნის ეკონომიკისთვის თუნდაც. პირველში შეგვიძლია ის თქვათ, რომ აი ამ მავნე პრაქტიკის შედეგად ერთ-ერთი მიზეზია ეს მავნე პრაქტიკა იმისა, რომ რესურსებზე წვდომა აქვს ძალიან განსხვავებულად ქალებს და კაცებს, რაც როგორც მიკროდონეზე ასევე მაკროდონეზე იწვევს რაღაც პრობლემებს. მიკროდონეზე ის არის, რომ ოჯახში ქალის პოზიცია იმდენ ძლიერი არ არის, არა მას ზურგს უკან არ უდგას რაღაცა ქონება, რომელსაც იგი ფლობს, მაგრამ მაკროდონეზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ქალების ჩართულობა ენტერპრენერშიპის კუთხით, მეწარმეობის კუთხით, ბიზნესში ფერხდება ამით. ჩვენ რო ეხლა ნახოთ სტატისტიკა მაგალითად იმისა, თუ რესურსებზე წვდომა როგორია ქალების და კაცების შემთხვევაში, ძალიან საინტერესო სტატისტიკურ მონაცემებს გვთავაზობს სოფლიო ბანკი. იქ დავინახავთ მაგალითად, რომ რესურსებზე წვდომა გაცილებით დაბალია ქალების შემთხვევაში და თუ თავის რესურსი არ გააჩნიათ ქალებს, ამის პარალელურად უჭირთ ცესხის აღებაც, იმიტომ რომ პროცენტულად უფრო ნაკლებ ქალი მართველის მქონე კომპანიას აძლევენ ცესხებს და ამასთანავე თუ ამ სესხებს მაინც გასცემენ მათი მიმართულებით, უფრო მაღალ გირავნობას ითხოვენ და შესაბამისად ეს ართულებს ქალების ჩართულობას მეწარმეობის კუთხით და ეს მნიშვნელოვანი დანაკლისია მთლიანად ეკონომიკისთვის საბოლოო ჯამში. წარმოიდგინეთ, რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილის პოტენციალს პრაქტიკულად ვერ ვიყენებთ. მე მქონია საუბრები არაერთ ქალ მეწარმესთან და მათ საუბარში ესეთი რაღაც სიტყვა დამიჭერია, რომ ის აკეთებს რაღაც ბიზნეს, არ ვიცი ეს იქნება სხვადასხვა ბაღი თუ რაღაცა თეიქა თუ ასე შემდეგ, მაგრამ მის სიტყვებში იგრძნობა ხოლმე ესეთი ისმის ესეთი ფრაზა, რომ ეს არის ჩემი ოჯახის ბიზნესი. როგორც იმისა, რომ 100% ის არის მხოლოდ მასში ჩართული და როდესაც ვთქვათ, კაცი არის იგივე სიტუაციაში, ისაუბროთ, რომ ეს არის ჩემი საქმე, ანუ ამ დონეზეც კი ცნობა ეს დისბალანსი. გამოსავალი, როგორ მოვიფიქროთ ამ სიტუაციიდან გამოსავალი თქვენი აზრით და ამითი დავასრულოთ საუბარი. გამოსავალი, რასაკვირველია, მკვლევიდან მიღებული რეკომენდაციები ძალიან დაგვეხმარება ამაში, თუმცა პირველ რიგში ალბათ ისევ სოციალურ ნორმებზე მუშაობა, ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ მსგავსი ტიპის ნორმები ძალიან სწრაფად იცვლება ახალგაზრდა თაობაში, რაც სიუჟეტიდანაც ძალიან კარგად ჩანდა, ხო, როგორ კრიტიკულად უდგებიან ამას. შესაბამისად, მიზანმიმართული ცნობიერების ასამაღლებელი კამპანია, რომელიც უკვე ქმედებაში გადაითარგმნება, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და რაც მთავარია, ზუსტად აი უარყოფითი გავლენების შესახებ ინფორმაციის მიწოდება, რომ აი დღეს შენი გადაწყვეტილება მშობლების შემთხვევაში რა გავლენას შეიძლება ახდენდეს შენს შვილზე მომავალში, აი ამ ხაზის გაცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ უკვე ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღონ მემკვიდრეობის განაწილების თაობაზე. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმრები იყვნენ გაერთიანებული. მადლობა თქვენ ასეთი საინტერესო თემისთვის, მე მადლობა სტუმრობისთვის, დიდი მადლობა ძვირფასო, შენ გელოდების შემდეგ კვირას. ძალიან დიდი მადლობა, მართლა საინტერესო იყო და ეს ის თემაა, რომელიც მართლა ყველამ უნდა გავიაზრო და მე მგონია, რომ აი ეს ინფორმაცია უკვე ბუნებრივად შეცვლის ამ მდგომარეობას, როდესაც უკვე მშობელი თავიდანვე იქნება გააზრებული იმის მიმართ, რომ ორივე შვილი თანაბარ უფლებიანია მის ოჯახში. და ასე საინტერესო კვლევის შემდეგ თუ გვეწვევით, ესეც აუცილებლად გაგაცნობთ მე. კი, ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრებს.